მოგესალმებით მეგობრებო, დავბრუნდი ისევ დიდი ხნის შემდეგ, მაგრამ დავბრუნდი ისევ ახალი ვიდეოთი და დღევანდელ ვიდეოში მართლა რომ დიდი ხანი არ ყოფილვარ Brawl Stars-ში, აი მართლა არ შევსულ ვარ, დაახლოებით ასე 2-3 დღე იქნება. და მეთქი თან ვიდეო შევწერ და თან Brawl Stars-ში შევალთქო და შევიდეთ, აბა ვნახოთ ერთი რა ხდება, როგორ ხდება. თუ მოგენატრათ ჩემი ვიდეოები და გააქტიურება ჩემი, აუცილებლად დამიწერთ კომენტარებში და უფრო ვეცდები რომ ხშირად დავდო ვიდეოები და რატომღაც წინა ვიდეოებს რაც დავდე ასე მგონი 2 თვის წინ დავდე ბოლო ვიდეო, ან 1 თვის წინ არ ქონდა აქტივი და მაგიტომ არ დავდე ვიდეო ამდენი ხანი, მაგრამ ეხლა ვეცდები, იმედი მაქვს რომ დამანახებ თქვენს აქტივს და თუ აქტივს დამანახებ დღეს ხვალ აუცილებლად გადავიღებ მეორე ვიდეოს და მოდი ახლა შევიდეთ და ეს ჩელენჯი დღეს დავხურე და ასევე კი არ შემოსულ ვარ მეთქი თქვი 3 დღე მეთქი, მაგრამ დღეს რო შემოვედი ეს დავხურე, ესეც დავხურე, ამაზე ამებზე ვიდეო არ ჩამიწერია და ერთ-ერთი ძველი მოუდი დაემატა, რომელსაც ქვია Solo Showdown Plus-ი, ანუ kill-ზე აკეთებ თასებს, ანუ ერთ kill-ს რო გაკეთებ მგონი ან ერთ თასს გიმატებს, ან ორ თასს და მოდი ახლა დღეს წავიდეთ ერთ-ერთი რომელიმე ბრავლერი, ჯერ მაპი ვნახოთ. მაპი საკმაოდ გაშლილია, მაგრამ კუთხეებში არის ბუჩქები. მაგრამ მთლად გაშლილი მაპიც არ არის, მაგრამ აქ დინამაიკი და ეგრეთები არ გამოდგება, ამიტომ აქ მოდი წავიდეთ. ჩემი აზრით გრიფითაც კარგი იქნება, ანუ ლუმით ეგრეთი. მოდი გრიფით წავიდეთ. პირველ მეს გრიფით ვცდი და შემდეგ შევცვალოთ რა თქმა უნდა ბრავლერი. და მგონი ეხლა ზუსტად თუ არ ვცდები გამოდის ხუთშაბათს, ხუთშაბათსა არის დღეს არის 4, ხუთშაბათს იქნება 7 რიცხვი, 7 რიცხვში გამოდის 7 რიცხვში გამოდის ახალი ბრავლერი და თუ გინდათ რომ მაგ ბრავლერზეც გადავიღო ვიდეო, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში და აუცილებლად გადავიღებ მაგაზე ვიდეოს, მაგის გახსნაზე რა თქმა უნდა გავხსნით. მგონი ეპიკ ბრავლერია, ზუსტად აღარ მახსოვს, Brawl Talks რომ უყურე, როდის იყო 2 თვის უკან იყო და ვაფშე აღარ მახსოვს უკვე რა ხდება, რა გამოდის და როგორ გამოდის. აქეთ ლეონი შევავიწრობოთ და ოპ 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 აი გაყოლას აზრი არ ქონდა, მაგრამ ამ აქედან ამას აღარ გამოუშვებ, შანსი არ არის. პლუს 4000 გარანტირებული გვაქვს. აი გრიფი ამ მაპისთვის არის ძალიან კარგი და ხო არ ჩავიდე და 1000-ზე ხო არ ავიყვანოთ ეს გრიფი. ასევე მეგობრებო, შეიძლება ვიდეოები ხშირად არ დაიდოს, მაგრამ ეხლა ვაპირებ რომ ლაივები გავუშვა ხოლმე, მაგრამ რაღაცები მაქვს ჯერჯერობით გასასწორებელი. რომ ლაივი გავუშვა YouTube-ზე და ლაივებზე შემოდით ხოლმე აუცილებლად წინასწარ დავპოსტავ და ვეცდები უკვე დღეს თუ კარგი აქტივი იქნება ვიდეოებს, კარგი კომენტარები, რომ დაბრუნდი ან ეგრეთი რამეები თუ ექნება. თუ გინდათ სხვა თამაშიც იყოს, დამიწერეთ კომენტარებში, რომ გავაქტიურდეთ და რაც შეიძლება ხშირად დავდო ხოლმე ვიდეოები. ვიცი რომ თქვენ გიყვართ ჩემი ვიდეოები, მაგრამ რატომღაც ერთ-ერთი ჩემი საყვარელი რაც ჩემი საყვარელი თამაში ეს არის და ამაზე მინდოდა ხოლმე რომ გადამეღო ვიდეოები. არა, ეს მიკო კიდე მაგარი ნირვებს მიშლის. ხო ვერ დავეწირო. სპაიკიც გაყო, მაგრამ ასე გავაკეთებ, მოდი. აქეთ წავიდეთ და რამ ხელაზე მიკო რამ ხელაზე ეგ არას დროს არ მიცდი ერთი ეგ უნდა ხდება მერე არა ამახია კილი. აუ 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 აუ. ეს უკვე ცუდია. ეს უკვე ცუდია, იმიტომ რომ -300-ში გავედით. წამოკიდე play again-ი, რატომღაც გრიფით თამაში მომწონს. კარგი brawler-ია, ცუდი არ არის. ნამდვილად თან ძლიერიც არის 11-ზე კი მე მიგდე ახლა გავაძლიერო, თან hypercharge დაგდებული მაქვს უკვე, მაგრამ ახალ brawler-ს ველოდები, რადგან ახალი brawler რო გამოვა, მერე ის გავმაქსოთ და მაგაზე გადავიღოთ აუცილებლად ვიდეო და გავხსნათ ერთად ეგ ახალი brawler-ი. კარგია, კარგია, კარგია. ოპ. ასე. ახლა იმ პაიპერს ვაფშე შევავიწროვებ. და მერე წავალ იმ power cube-ზე. ასე. კარგია, რაც მთავარია kill-ი მიავიღე. მეორე kill-იც მივაყოლე მარტივად. ეხლა ამ ბოქსსაც გავხსნი, რომ ცოტა მოვიხოდოთ კიდე power cube-ებში. და აქ მგონი ედგარი იყო სადღაც, ან აქ იქნება, ან აქეთ იქნება, სადღაც იყო წეხანა, დავინახე და გაჯეტი თუ რამე მზად მაქვს. შეიძლება ბევრმა დამიწეროს, რომ რატო არ ხმარობ მეორე გაჯეტსო, მაგრამ მე ამ გაჯეტზე ვარ მიჩვეული. ეს გაჯეტი 1000ჯერ მერჩევნია იმ მეორე გაჯეტს. ის მეორე გაჯეტიც რაღაცა შეიძლება რომ გამოგადგეს, მაგრამ მე მაგალითად ის მერჩევნია და აუ მესამეზე გავედი ხო? კი, პლუს 12000 მოვიმატეთ. ასე მარტივად კიდევ წავიდეთ ერთი მეჩზე. დღეს თუ გამომიჩნდა დრო ამ მაპზე ვეცდები გრიფი 1000-მდე ავიყვანო და 1100-ის ვიდეოსაც ჩავწერ გრიფზე და დავდებ აუცილებლად მაგასაც. ან დღეს საღამოს თუ ავიყვანე, ღამე შეიძლება გვიან დაიდოს, ან ხვალ უეჭველი დავდებ. ასე. კარგია, კარგია, მოდი დაუთიმერდეთ. ეგონოს რომ დაუთიმერდეთ, მაგრამ ეგონოს კი არა და მართლა წავაკეთებ. უკვე ნუ დამოღამება უნდა რა, თან მართლა ვამბობ, დიდი ხანია არ მითამაშია, ეხლა აქედან ის თარდროპიც ავიღეთ რა, რომელიც მისიაც შევასრულეთ. და ამებს არ ვიღებ, რადგან ვინახავ, როდესაც brawler-ი გამოვა და მალე ამაზეც გადავალ ამ ეს რეკორდები რაღაც დიდად არ მომწონს, რაც დაამატეს. წამო ერთ მეჩს ვითამაშებ ახლა და ეს იქნება საფინალო მეჩი და შემდეგ უკვე დაგემშვიდობებით და ამ ვიდეოში თუ დავინახავ აქტივს, რომ აი კარგად აქტიურობთ, მოგწონთ ჩემი ვიდეოები, კარგი კომენტარები თუ დაიწერება, ან დაბრუნდი, ან ეგრეთი რამეები, აუცილებლად დავბრუნდები და დავიწყებ ისევ ძველებურად ვიდეოების დადებას, როგორც ადრე ვდებდი ხოლმე. კვირაში კვირაში დებოდა 7-8 ვიდეოები. შეიძლება დღეში 2 ვიდეოც დამედო ხოლმე. ამაში დამეთანხმებით, რადგან მაინც აქტიურად თამაშობდი უფრო Brawl Stars, მაგრამ ეხლაც არ თამაშობ ნაკლებად, პროსტა ზოგჯერ მეზარება ხოლმე შემოსვლა და საერთოდ არ შემოვდივარ ამ თამაშში. ახლა აქ რა მოხდება, კაცმა არ იცის. ოპ. აია. ოპ. მეთქი მე გადმომიხტება თქო და ბარემ მოკლა თქო, მაგრამ არ გამომივიდა ეგ. ეგ რამე არ გამოგვივიდა ეგ. როგორც არა? მოდი აბა ერთი. მოდი. სად გარბის ეშინია ჩემი? აი, ჩარჯები აქვს. ასე გამოვარდით, ეს მოკლათ, ეს ერთი brawler-ი. ეხლა ვეცდები შევავიწროვო ეს. შევავიწროვო კი არა, ეგრევე მოვკალი ერთი. ტვით და არა მეთქი ამასაც მოკლოთ, მაგრამ ეგ არაფერი, რაც თავარია, თასები მოვიმატეთ. პლუს 12000 და დღეს ვეცდები აუცილებლად გრიფი ავიყვანოთ 1000 თასზე. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. მეტი ასეთი ვიდეოებისთვის აუცილებლად შემოგთავაზობთ მეჩებსაც ხოლმე. პროსტა უბრალო მეჩებს, ზოგი ხვალ თუ კიდე რამე ჩელენჯი დაემატება, აუცილებლად გავალ მაგასაც და მაგაზეც ჩავწერ ვიდეოს. ეხლა კი დაგემშვიდობებით და ნახვამდის.